დღეს სტუმრად გვყავს თურქეთიდან ბატონი ოუზ ბეი, Lexus-ის დირექტორი, დამფუძნებელი და რამოდენიმე სიტყვას გვეტყვის ამ სიმინდთან დაკავშირებით, ალბათ კითხვები თქვენც გექნებათ. Gürcistan'ın değerli çiftçileri, benim adım Oğuz Dalkılınç. Ziraat mühendisiyim. Yaklaşık 35 yıldan bu yana tohum sektöründe çalışmaktayım. Şu anda bulunduğumuz tarlada Lexus isimli çeşidimiz, Gürcistan'a ilk giren çeşidimiz var. Bu çeşidimiz dik yapraklı, verim potansiyeli oldukça yüksek gördüğünüz gibi. Burada Gürcistan'daki çiftçi dostlarımız da buradalar. Sağ olsunlar, onları bizi yalnız bırakmadılar. Onlarla birlikte Yüksel bayrağını ve aynı zamanda ABG ürünlerini Gürcistan pazarında çiftçilerimize sunmaktan büyük mutluluk ve gurur duyuyoruz. Ben herkese çok teşekkür ediyorum. აი ამ ტაროების პოვცემის სიმინდი არის ძალიან მაღალი პოტენციის მქონე. ანუ რას ნიშნავს? ჩვენ თუ ამას შევუწყობთ პირობებს, როგორი საჭიროა, სათვალეთ რომ 60-70 ათასი გირი რომ იყოს ჰექტარზე, სათვალეთ რომ 20 ტონამდე უნდა მივიდეს მოსავალი ჰექტარზე. ჩემი ვარაუდით, აი დღევანდელ სიტუაციას, რა თქმა უნდა, გვექმნის კომბაინი და უფრო ზუსტად კიდევ სასწორი. ეს ყველა მანქანა წავა ეხლა სასწორზე და დღის ბოლოს მე მოგახსენებთ ჰექტარზე რამდენი ტონა მოსავალი მივიღე. მოგესალმებით მეგობრებო. მე ვარ გია კუგლაშვილი, ფერმერი, ლაგოდეხიდან. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჩემს კუთვნილ სიმინდის ყანაში. რამოდენიმე წუთის უკან ჩვენ მოვრჩით სიმინდის აღებას და მივიღე ჩემთვის სარეკორდო მოსავალი. ჰექტარზე მივიღე 13 ტონა 300 კილოგრამი. აი ამ ტაროების მეშვეობით, რომელი ტაროებიც მე ახლა ხელში მიჭირავს, შესაძლებელი არის სიმინდის მოსავლის ჰექტარზე მომატება. ძალიან დიდი პოტენციალი აქვს Lexus-ის ჯიშს და რეალური არის, რომ ვიმუშაოთ 15 ტონაზე. ეს იმას ნიშნავს, რომ ყოველი ჰექტრიდან მივიღოთ 15 ტონა მოსავალი. მადლობა ყურადღებისთვის.